მოგესალმებით საქართველოს ყველაზე მშვენიერი, ყველაზე ლამაზი, ყველაზე ხასხასა, ყველაზე კოპწია და ყველაზე მწვანე ქალაქ კურორტ წყალტუბოდან. მე გახლავართ ია კუხალაშვილი, წყალტუბოს სამუზეუმო გაერთიანების მენეჯერი, წყალტუბოსთანაა დაკავშირებული ჩემი ყოველი წუთი დაბადებიდან დღემდე, ამიტომაა რომ უზომოდ ვარ შეყვარებული წყალტუბოზე და წყალტუბოელებზე. დღეს მაქვს დიდი პატივი და უფრო დიდი პასუხისმგებლობა. ვიყო აჭარის ტელევიზიის ერთ-ერთი საუკეთესო გადაცემის წამყვანი და მასპინძელი. წყალტუბო ჩემთვის ყველაფერია. ჩემი ბავშვობა, ჩემი ყრმობა და ჩემი სიბერეც. კინოფილმის ფირებივით გაიარა ჩემს თვალწინ წყალტუბოს აღმშენებლობის, მერე დაცემის, დღეს კი აღორძინების წლებმა. მე მახსოვს გადატვირთული კურორტი, მახსოვს გადატვირთული პარკი, ძელ სკამს ვერ მოძებნიდით, რომ დამჯდარიყავით და დაგესვენათ. იმდენი დამთვალიერებელი და იმდენი მომსვლელი იყო კურორტში. ჭრელაჭრულა ავტობუსებით სავსე იყო სადგურის წინამოედანი, ყველა სანატორიუმის სახელი ეწერა ამას და იქედან ჩამოსული სხვადასხვა ქვეყნიდან, მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან ჩამოსულ დამსვენებლებს მიაქანებდა აი ამ სანატორიუმებში. ყველგან ისმოდა სიმღერის ხმა სანატორიუმებიდან. პარკი სავსე იყო. ისმოდა სხვადასხვა ეროვნების და სხვადასხვა ქვეყნის მელოდიების ხმა. იყო სპეციალური სცენა, სადაც სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ერთად ცეკვავდნენ, ერთად ხალისობდნენ. ძალიან მენატრება ის დრო, ძალიან მენატრება. ტკივილამდე, ცრემლებამდე მივდივარ, რომ უყურებ ამდენ დაცარიელებულ სანატორიუმებს, თუმცა მიუხედავად დღევანდელი მდგომარეობისა, ეს სანატორიუმები კვლავ ისევ აოცებენ მომსვლელს და მნახველს, როგორც მაშინ, როგორც წლების წინ. ახალმა გენერალურმა გეგმმა დიდი იმედი დამისახა, რომ ჩემი ჭრელაჭრულა სიზმრები, რომელიც წყალტუბოს უკავშირდებოდა, ისევ გამოცოცხლდება და ისევ ყველაფერი კარგად იქნება. წყალტუბოში უამრავი ლოკაციაა, სადაც ყოველთვის სიამოვნებას მიიღებს აქ ჩამოსული სტუმრები. დავიწყოთ თუნდაც აი ამ მონუმენტური არქიტექტურით. აქ იმდენი ნიჭიერმა ადამიანმა, იმდენმა ნიჭიერმა არქიტექტორმა დაასვა თავისი ხელი და დატოვა თავისი ნიჭი, რომ ამ სანატორიუმებში არქიტექტურა არსად არ მეორდება ყველა განუმეორებელია, ყველა თავისთავადია. წყალტუბოში არის არაჩვეულებრივი პარკი, აი სადაც ვიმყოფებით, ეს ბალნეო ზონაა, 200-ზე მეტი სხვადასხვა ჯიშის ხე არის, რომელსაც სხვაგან ასე ერთად თავმოყრილს ალბათ ვერსად ვერ ნახავთ. გვაქვს უნიკალური სარეაბილიტაციო ჯანმრთელობის კერები, უნიკალური მღვიმეები. წყალტუბო სტრატეგიულად ძალიან კარგ ადგილზე მდებარეობდა, ამიტომ იყო, რომ წყალტუბო ქვეყანა, როგორც მას ისტორიკოსები უწოდებდნენ, განთქმული იყო თავისი ციხეებით. საკმარისია დავასახელოთ ხომულის ციხე, ჩუნეშის ციხე, ქვილიშორის ციხე, გვიშტიბის ციხე და ყველაზე გამორჩეული გეგუთის ციხე. ასევე წყალტუბოში გვაქვს ბევრი გამოჩენილი ადამიანის სახლ-მუზეუმი, დერდში გვაქვს გიორგი ახვლედიანის აკადემიკოსის გიორგი ახვლედიანის სახლ-მუზეუმი, რომელიც 40 ენას ფლობდა, როგორც მისი თანამედროვეები ამბობდნენ. უნიკალური სახლ-მუზეუმი გვაქვს მწერლის, პუბლიცისტის ნიკოლო ლორთქიფანიძისა სოფელ ჩუნეში და დიდი ოტიას სახლ-მუზეუმიც ამშვენებს წყალტუბოს. ასე რომ თუ კი ვინმეს ჯერ კიდევ არ დაგიდგამთ ფეხი წყალტუბოს მიწაზე, მობრძანდით, ძალიან ბევრი საოცრებების და ძალიან ბევრი საინტერესო ადგილების ნახვა გელით. ჩვენ კი დავიწყოთ მოგზაურობა წყალტუბოში და პირველ ლოკაციად ავარჩიეთ აბაზანა ნომერი 6. წყალტუბო ყველასათვის კარგად ცნობილი ბალნეოლოგიური კურორტია, რომლის ისტორია შორს, საუკუნეების მიღმა იკარგება. ლეგენდა წყალტუბოს წყლების აღმოჩენას მწყემს მიაწერს, რომელიც თურმე ამ მიდამოებში ნახირს აძოვებდა და შემთხვევით წაწყდომია თბილი წყლის ტუმპოს. ჩაუყვია შიგ დაავადებული ფეხები და უჩვეულო შვება უგრძნია. წყემსებისაგან სასწაულმოქმედი წყლების შესახებ შეუტყვია დახუთული მეგრელიის დიოფალს. რამდენიმეჯერ თბილ წყალში ბანაობის შემდეგ დედოფალი სრულიად განკურნებულა და ასე გავრცელდა ლეგენდა, რომ წყალტუბოში არსებობენ სასწაულმოქმედი წყლებიო. მეორე ლეგენდის თანახმად, წყალტუბოს წყლებით ჭრილობებსო იშუშებდნენო თამარ მეფის ომებში დაჭრილი მეომრებიო. სახელწოდება, როგორც ივანე ჯავახიშვილი გვეუბნება, წყალთუბანი უნდა ყოფილიყო თავიდან, რაც წყალუხვ ადგილს ნიშნავს. თუმცა ხალხური გადმოცემის მიხედვით, მეგრული ტოპონიმის მიხედვით, თბილ წყალს ნიშნავს წყალი, ტიბო, მეგრულად თბილი. ჩვენ ვიმყოფებით ეხლა, რომ იტყვიან, კურორტის მარგალიტი შენობის წინ ეს არის მეექვსე აბაზანი, რომელიც მართლაც მარგალიტია იმ 9 სააბაზანოს შორის, რომელიც წყალტუბოში იმყოფებოდა. აბაზანი აშენებულია 1950-51 წლებში ტარასოვისა და ხიმშიაშვილის პროექტით. აქ წინათ დიდი ორმო იყო, სადაც ღია ცის ქვეშ ღებულობდნენ აბაზანებს და იგი ცნობილი იყო ველური აბაზანების სახით. აბაზანა მიმდინარეობს უამრავი სამკურნალო პროცედურა, გადავინაცვლებთ შიგნიდან ვნახავთ, როგორი ლამაზია ინტერიერი. აქ ისვენებდა ყველა გამოჩენილი ადამიანი თითქმის. აი მე შემიძლია დავასახელო იოსებ ბესარიონიძე, სტალინი, რომლის კაბინა ისევ ესე ხელშეუხებია, როგორც იყო მაშინ, როცა ისო იოსებ ბესარიონიძე აქ ისვენებდა. აქ ისვენებდა ჩვენი ილია მეორე, რომელზე საუბარი ძალიან მინდის და ვსარგებლობ შემთხვევით და უსამძივრებ მთლიანად საქართველოს ილია მეორის გარდაცვალებას. აქ ისვენებდა გამალ აბდელ ნასერი, ეს იყო არაბეთის გაერთიანებული საამიროს ამირა. მე შემიძლია გავიხსენო ერთი პატარა მომენტი, აი პირდაპირ ჩვენს პირდაპირ არის სანატორიუმი წყალტუბო. აქ ისვენებდა აი ეს გამალ აბდელ ნასერი და როცა ის გადმოდიოდა მეექვსე აბაზანაშიო აბაზანების მისაღებადო, თან ახლდა უამრავი ცოლი, ამალა, ყველა თეთრ ტანსაცმელში გამოწყობილი და მოძრაობა ჩერდებოდა წყალტუბოში, როცა ისინი გადმოდიოდნენ აბაზანების მისაღებადო. წყალტუბოს სამკურნალო სპექტრი ძალიან დიდია, 60-მდე მეტ დაავადებას უხდება წყალტუბოს უნიკალური წლები, ძვალსახსროვანი, გულსისხლძარღვთა, გინეკოლოგიური, ბავშვთა, კანის, ნევროლოგიური დაავადებები და ღმერთმა ყველა კარგად გამყოფობს, მაგრამ ვისაც გჭირდებათ ამ მიმართულებით თქვენი ჯანმრთელობის გაუმჯობესება, გეპატიჟებით წყალტუბოში. და ეჭვი არ მეპარება, რომ ძალიან დიდ შედეგს დადებს წყალტუბოს წლები. წყალტუბო მდიდარია მღვიმე გამოქვაბულებით. აქ ყოველწლიურად უამრავი ვიზიტორი სტუმრობს ამ მღვიმე გამოქვაბულებს. ყველაზე მონახულებად მღვიმე გამოქვაბულებს შორის არის პრომეთეს მღვიმე და სათაფლიას მღვიმე. 2025 წლის სტატისტიკური მონაცემებით პრომეთეს მღვიმეში 290,000-ზე მეტი ვიზიტორი იმყოფებოდა, ხოლო სათაფლიის მღვიმეში 105,000-ზე მეტი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თეთრ მღვიმეში. წყალტუბოში 10-ზე მეტი ადგილია, 10-ზე მეტი მღვიმეა, სადაც პირველყოფილი ადამიანი ცხოვრობდა, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია თეთრი მღვიმე. თეთრი მღვიმე, სადაც არის სამი დიდი დარბაზი, მუდმივად 13 გრადუსი ტემპერატურა. თეთრი შეერქვა ამ მღვიმეს, იმიტომ რომ სტალაქტიტები და სტალაგმიტები აქ თეთრი ფერისაა. მღვიმე სამკურნალო დანიშნულებისაა, თუმცა თავდაპირველად მის შესახებ ცოტამ თუ იცოდა. შემთხვევით მოსწავლეები, რომლებიც აქ თამაშობდნენ ფეხბურთს, ბურთი ჩამოუვარდათ, ჩამოვიდნენ, ნახეს, რომ დიდი სივრცე იყო და შემდეგ შეატყობინეს არქეოლოგიურ ექსპედიციას, არქეოლოგებს თბილისში და ჩამოვიდა არქეოლოგიური ექსპედიცია პროფესორების ალექსანდრე და კარლო კალანდაძის ხელმძღვანელობით. მაქვს დიდი პატივი, რომ წლების განმავლობაში მემუშავა ამ ადამიანებთან ერთად მღვიმეში ამ არქეოლოგიურ გათხრებზე უამრავი ნივთია მოპოვებული. მღვიმე იმით არის მნიშვნელოვანი, რომ მასში ორჯერ შემოვიდა პირველყოფილი ადამიანი საცხოვრებლად. ერთი 40-35 000 წლის წინათ და საკმაოდ მსუყვე კულტურული ფენა დატოვა. შემდეგ მღვიმე ჩამონგრეულად საცხოვრებლად უვარგისი გამხდარა და 12 10000 წლის შემდეგ ისევ შემოსულა პირველყოფილი ადამიანი აქ საცხოვრებლად და ეს მეორე კულტურული ფენაც შენახულია. აღმოჩენილია უამრავი არქეოლოგიური ნივთი, რომელიც დღესდღეობით დავანებულია წყალტუბოს მუზეუმში და ამ მღვიმით დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლია. მობრძანდნენ და მოინახულონ. მღვიმე არის მნიშვნელოვანი იმით, რომ აქ მიმდინარეობს ასთმით დაავადებულების ნერვოზი, აი ესეთი დაავადება, აი ამ ადამიანების მკურნალობა, ბავშვთა დაავადებების მკურნალობა. მღვიმე იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ დაემატა მას ახალი ფუნქცია. მღვიმეში მიმდინარეობს ღვინის ბუნებრივი დაძველების ტექნოლოგია შეიმუშავეს და დაძველებული ღვინის ადგილზე დეგუსტაცია ხდება. მღვიმეში არის ორმო, რომელშიც რაღაც გარკვეული თანმიმდევრობით განლაგებული იქნა 9 დათვის თავის გალა იყო განლაგებული, რომელიც არქეოლოგებმა აღმოაჩინეს. ორი ამათგან დღეს წყალტუბოს მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ინახება, 7 კი თბილისში იყო წაღებული შესასწავლად. მოვედით კერაში. დღეს ჩვენი მასპინძელი იქნება ბატონი გიგა. მოგესალმებით. იმერეთი განთქმულია თავისი კერძებით, იმერული კერძები, იმერული სამზარეულო ყოველთვის გამორჩეული იყო და ამიტომ ბატონო გიგა, რა შემოგთავაზებთ დღეს ისეთს, რომ საინტერესო იყოს ჩვენი მაყურებლისათვის? გამარჯობათ, ქალბატონო ია, მოგესალმებით. მე მინდა შემოგთავაზოთ დღეს იმერული კერძები, რა თქმა უნდა, იმერული კერძები. დღეს შემოგთავაზეთ ფხალს, შპინატის და ჭარხლის ფხალს. ანუ ისპანახის ფხალს. კი, ისპანახის ფხალს. ანუ დავიწყოთ. დავიწყოთ. და გავაკეთოთ. ფხალი ზოგადად იმერეთში ძალიან ბევრი სახეობის კეთდებოდა. დღეს დავკმაყოფილდეთ ისპანახის ფხალითა და წითელი ფხალით, როგორც ჩვენ ვეძახით მას. და ნეშას მჭადი აუცილებლად დავაგემოვნებთ ნეშას მჭადთან ერთად. აქ იმყოფება ქინძი და ნიახური. ქინძი და ნიახური. კი. ისპანახი უამრავი მინერალებით გამოირჩევა, უამრავი სასარგებლო თვისებებით გამოირჩევა და ძალიან კარგი არჩევანია. კი, რა თქმა უნდა. ეს მოხარშულია, ხო? ალბათ რო არ მოხარშულია, კი. და ამას რითი ვგაზრდავთ ახლა? ქინძით, ნიახურით, თეთრი ხახვით, ჩვენი საოცარი სუნელებით, მარილი, წიწაკა, ძმარი და ნიგოზით. მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ ყველაფერი, რაც აქ მწვანილეულია და რომლითაც ძალიან ფასობს ეს ადგილი, ყველაფერი ადგილზე მოყვანილია. ახალგაზრდული ასაკის მიუხედავად საკმაოდ დამსახურებული კულინარი ხარ გიგა და მაინტერესებს ასე ახალგაზრდა საიდან მოხვედით კულინარიამდე? ეს ჩემი ბავშვობიდან იყო ძალიან საინტერესო. და როცა დავამთავრე სკოლა 11 კლასი, გადავწყვიტე წავსულიყავი თბილისში. ჩემი ბიძაშვილი იყო დაკავებული რესტორნის ბიზნესით და მივედი იქ სასწავლებლად. და აი ამ ხნის მანძილზე ძალიან ბევრი გამოცდილება მივიღე, ძალიან ბევრ რესტორნებში და ძალიან ბევრი სწავლა მივიღე და განათლება აი ამ სფეროში. და დღემდე მოვყვები ამ სფეროს. კარგი მასწავლებელი ყოლია, დასაწყისი კარგი ყოფილა და იმიტომ გაგრძელდა ყველაფერი ასე კარგად. ხო, თან ეს ისეთი საქმეა, თუ არ გიყვარს, ხო, არანაირი კერძი არ გამოგივა. კერძს ჭირდება ძალიან დიდი სიყვარული. ნამდვილად. რა მაინტერესებს ახლა ხახვს ვუკეთებთ აი ამას. მაინტერესებს ეს ხახი უმი უნდა იყოს თუ ვთუშავთ ზეთში და არა, ცოცხალი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ცოცხალი უნდა იყოს და უნდა იყოს წმინდა წვრილად დაჭრილი, რომ ეს მიღების დროს არ გაჯდეს გემოები ერთმანეთში. კი, აუცილებლად. ეხლა რას უკეთებთ აბა? ეხლა უკეთებთ გატარებულ ჩვენს უგემრიელეს ნიგოზს. აი მას წვენი გამოღებული აქვს ნიგოზს თუ პირდაპირ გატარებული ნიგოზი? პირდაპირ გატარებული ნიგოზი. და შეინარჩუნებს თავის კი, ცხიმს და ყველაფერს და იქნება აბსოლუტურად ყველაფერს, კი. ჩვენი საოცარი. უცხო სუნელი თუ? არა, ამას მე თვითონ ვამზადებ. ჩვენ ყველა სუნელს ვღებულობ და მე თვითონ ვაზავებ ჩვენ სუნელებს. ეს არის ხმელი ქინძი, უცხო სუნელი და ასე შემდეგ. მიხაკდა რიჩინიც აქვს, როგორც ჩანს, მაგას გემო აქვს. შემდეგში ნიორი აუცილებლად. გატარებული თუ დაჭყლეტილი თუ? გატარებული. ქვიჯაში. ქვიჯაში ამოყვანილი, კი. იმიტომ ჩვენი წინაპრები ყველაფერს ქვიჯაში ნაყავდნენ. რა თქმა უნდა. სპეციფიკური სუნი და გემო აქვს განსხვავებული ქვიჯაში გაკეთებულ სუნელს. მარილი აუცილებლად გემოვნებით. შემდეგში დავგემოვნებთ, უნდა იმატებს დავამატებთ. ეს ჩვეულებრივ დაღერღილი პილპილი, ხო? კი, ძალიან ცოტა დაღერღილი და მწვანესაც ჩავაჭრი ახლა ცოტას. იყოს ჩვენი მამაპაპური ძმარი. ძმარი. ღვინის ძმარი. რა თქმა უნდა, ღვინის ძმარი. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ეს არის ჩვენი უსაყვარლესი ჭარხალი. ეს ჭარხლის, ანუ წითელი ფხალია, ჩვენ რომ ვიძახით, ხო? კი, წითელი ფხალი. რა მაინტერესებს, იცი? მე ხან ისე ვაკეთებ და ხან ისე და აი ამაში ბოლქვებიც ახლა შერეული ის. არა, ეს ბოლქვებით არის. მარტო ბოლქვები. მარტო ბოლქვებით არის. ფოთლები არ არის შერეული, ხო? არა. ეს ხო, ეს უკვე წითელი ფხალია, ეს არის ჭარხლის. აჰა, ეს არის ჭარხლის ფხალი და მხოლოდ და მხოლოდ ბოლქვებისგან არის მომზადებული. ვხმარობთ აბსოლუტურად იგივე მწვანილს, რაც გამოვიყენეთ ჭარხალში, თეთრი ხახვი, მწვანე წიწაკა, ნიახური და ქინძი. კი. ეს თქვენი საკმაზები ჯადოსნური. ჯადოსნური საკმაზი. მხოლოდ და მხოლოდ თქვენ რო იცით იმ საკმაზით. ნიორი. ნიორი გატარება, არა. დანაყული სანაყში. ქვიჯაში, სანაყში. ქვიჯას ვეძახით ჩვენ იმერეთში. კი, ქვიჯა ქვია, კი. დაღირილი. მუზეუმში იცი ორგანყოფილებიანი ქვიჯები გვაქვს, იმიტომ რომ რაშიც პიტნა დაინაყებოდა, აი ნადუღს რასაც უკეთებდა იმას, იქ არ უნდა დანაყულიყო სხვა საკმაზი და მეორე განყოფილება აქვს ამ ქვიჯას, რომელშიც აი ასე ნიორი და ნიგოზი და რაღაცები ინაყებოდა შიგ. და რა მაინტერესებს კიდე გიგა ნახე, ჩემ წინაპრები ამბობდნენ, რომ ქვიჯას რო იხმარ ის არაფრით არ უნდა გარეცხო. ხო, არა, მე ვრეცხავ იმ და ვაჩრობ მზეზე, თუმცა ამბობენ, რომ ის უკეთესია, რომ არ უკეთესია, ხო, გემოებს იბჟნის და გამოყოფს სხვადასხვა გემოს. არ ირეცხება ქვიჯა, ბევრად უკეთესია. ბევრია ჩემიც სხვათა შორის არ რეცხავდა მაგას. კი ბატონო. მახსოვს. გადავდივართ სერვირებაზე. ეს არის მიკრობარდა. ქალბატონო ია, ჩვენი კერძი დასრულებულია, ჩვენი უსაყვარლესი ფხალის ასორტი, ასე რომ ვთქვათ, ლამაზი და ძალიან გემრიელი, ორივე მოთხოვნილებას აკმაყოფილებს. ნაირსახეობა, მაგრამ კონკრეტულ კერძს ვერ გაგასიჯებთ ნეშილს ფჭადის გარეშე. ძალიან უხდება ნეშილს ფჭადი. და იმერეთში ეს ჩვეულებრივად მიღებული იყო ნეშილს ფჭადი. კი, გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე და გამოვაცხოთ ჩვენი უგემრიელესი ნეშილს ფჭადები. აი რა სურნელი წამოიღო. იცი ჩვენ ვიპრანჭებით და სახლში როცა ვაცხობთ მჭადებს, უშვებით ამ მჭადის ფქვილში, აბა შაქარიო, აბა მარილიო, აბა პურის ფქვილიო, აბა რა ვიცი ყველაფერი და ნეტა თუ აქ ახლა უფრო განსხვავებული გემო. უგემრიელესია, უგემრიელესი. მადლობა შეგებთ. ხალხთან ერთად, იმიტომ არაფერი არ ეშრებოდა ჩვენ წინაპრებს, აი იმას კომპლექტში ერთად ჭადი და ფხალი იყო საუკეთესო. ძალიან კარგი კომბინაციაა სხვათა შორის. საერთოდ არც ერთი სუფრა და მით უმეტეს იმერული სუფრა ხაჭაპურის გარეშე წარმოუდგენელი. ეს არის ყველა სუფრის ყველაზე მთავარი ატრიბუტი. ყველაფერი კარგი იყო, მაგრამ იმერული ხაჭაპურის გარეშე სუფრა არ გამოგვდის. იმერლებს. ხო და არ შევრცხვეთ, ახლა ისეთი უნდა გავაკეთოთ, როგორც იმერლებს ეკადრება. კეცის ხაჭაპური. კეცის ხაჭაპური, კი ბატონო. აბა, რაში გვაქვს მოცემული ახლა ეს ცომი, რა გვაქვს ნაკნარ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ცომს სმეტანაო, მაწონიო, ზეთიო, კარაქიო, ყველაფერს უკეთებენ. აი თქვენ რითი გაქვთ ეს ცომი მოზრდილი? ჩვენ გვაქვს ძველი ტრადიციებით. ადრე არ არსებობდა არც მაგის გლეხებს საშუალება ქონდათ და არც არსებობდა არც მაწონი, არც კარაქი, არც არა კი არსებობდა, მაგრამ კი არსებობდა და უბრალოდ არ იყენებდნენ. და აკეთებდნენ ძალიან ჩვეულებრივი რეცეპტით: მარილი, საფუარი და წყალი. წყალი რა ტემპერატურის უნდა იყოს? ბებია ჩემი ამბობდა ხელს რო ჩადებ წყალში უნდა გიკბინოს ხელზეო წყალმაო. კი, აი სადღაც 7 წამი უნდა გაუძლო რო გიკბინს. ხო, თორემ მერე უკვე საფუარს რომელსაც უშვებით ის კარგავს თავის ფუნქციას. კი ბატონო, ეგრე არის. კი ბატონო, აბა. ცომს როგორც უკეთებ, უფრო მკვრივი თუ უფრო ნაზი უნდა იყოს? ცოტა მკვრივი. ცოტა მკვრივი. რამდენად ხშირია მომსვლელი უცხოელი, თუ იცნობენ ქართულ კერძებს ჩვენსას და ძირითადად რას უკვეთავენ? კი, ძალიან ბევრი ტურისტი მყავს, საკმაოდ რაოდენობის ტურისტი მყავს. სხვადასხვა ეროვნების მომხმარებლები დადიან, უკრაინელები, ევროპელები, რუსეთიდანაც ძალიან ბევრი მყავს და რა თქმა უნდა ქართველებიც. ქართველები სხვადასხვა რეგიონებიდან, რა თქმა უნდა. და უკვეთავენ ქართულ სამზარეულოს, ცდილობენ რომ ყველაფერი გასინჯონ. ეს ჩვეულებრივი ამბავია, როცა საზღვარგარეთ მივდივართ, როცა უცხო ქვეყნებში მივდივართ, ვცდილობთ რომ დავაგემოვნოთ ის კერძი, რომელიც იმ კუთხისთვისაა დამახასიათებელი. კი, რა თქმა უნდა. ეხლა ყველი იმერული ყველი გაქვთ, შერეული ყველია, ერთი სახის ყველია, მარილიანი ყველია და დამბალი თუ უფრო ჭყინტი ყველი გაქვთ. აქ კი, აქ არის ორნაირი ყველი, სულგუნი და იმერული. უბრალოდ იმერული ჭარბობს, სადღაც 70-80% არის იმერული, დანარჩენი კი სულგუნი. ძალიან კარგი და ეს ადგილობრივი პროდუქტია, წყალტუბოში ნაყიდია ეს ყველი? კი, რა თქმა უნდა, წყალტუბოში და ადგილობრივი ჩვენ თანამშრომლობთ გლეხებთან. ძალიან კარგი. და გლეხებისგან ვყიდულობთ ყველა პროდუქტს. ძალიან კარგი, დარწმუნებულია რომ ძალიან გემრიელი გამოვა, იმიტომ რომ ყველაფერი არის ნატურალური და ბუნებრივი. რა თქმა უნდა. ყველა კუთხეს თავისი დამახასიათებელი სამზარეულო აქვს, ყველა ეს სამზარეულო ძალიან ძვირფასია. მე მაგალითად პანკისის ხეობაში ვიყავი და იქ გავსინჯე ხაჭაპურს ეძახიან იმასაც, ოღონდ ყველის მაგიერ ჭინჭარი ქონდა ჩადებული. საერთოდ არ გამიხედავს ხაჭაპურისკენ, ისეთი გემრიელი იყო. კი, გეთანხმები, ქართველებს ძალიან მდიდარი სამზარეულო გვაქვს, ძალიან მდიდარი კულტურა დასახელება, კულტურა, ისტორია და ყველა კუთხე მდიდარი ვართ და გამორჩეული. გამორჩეული საჭმელებით. ეს ყველაფერი ერთად შეკრული ძალიან მდიდრები ვართ. საქვეყნოდ ცნობილია იმერული ხაჭაპური. რა თქმა უნდა. ვაგემოვნოთ ჩვენი უგემრიელესი ხაჭაპური. ეტყობა, რომ ძალიან გემრიელია, თვითონ ვიზუალი ძალიან კარგია. ზემოთ არაფერს არ უსვამთ, ჩვეულებრივად. იმერულ ხაჭაპურს არ ესმება არაფერი. არაფერი არ ესმება და ასე ჩვეულებრივად მშრალს მივართმევთ ხოლმე სუფრაზე. მეგრულს კი. მეგრულ ხაჭაპურს მეგრულს ვიცი, ყველიც ეყრება ზემოდან. კი, ყველიც ეყრება ზემოდან და ესმება კიდეც. იმერულს არა, ხო? კი ბატონო. უგემრიელესია. არაფრით არ მეგონა, ასე ყოველგვარი მინარევების გარეშე ასე გემრიელი თუ იქნებოდა. მადლობა. ძალიან გემრიელია. მადლობა გიგა. ახლა რას ვაკეთებთ გიგა, აბა? ეხლა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე და წიწილი შევწვათ კეთზე. და შემდგომ ჩავალაგოთ ტყემალში. წიწილი ტყემალში. წიწილი ტყემალში. ამას ფერზე ეტყობა, რომ ოჯახის ქათამიაო, ჩვენში იციან თქმა. კი, რა თქმა უნდა. ეს სახსრებში დახსნილია ეხლა, ხო? კარგად რო შეიწვას კი, კი. ტემპერატურამ შეაღწიოს ორგანიზმში და შეიწვას. მარტო მარილს ვაყრით, კი, მარილი, არაფერს. არც ვაბასტურმებთ, არც არაფერს, არა, არაფერს. შემდეგ შეწვის შემდეგ ჩავალაგებთ ჩვენს უგემრიელეს ტყემალში. ძალიან კარგი. აბა. კარგით. ახლა რას ვაკეთებთ გიგა, აბა? მოდი იცი რაია, ახლა სანამ ჩვენი წიწილი ცხვება და სანამ შეიწვება, იწვება, შევაზავოთ მწვანე ტყემალი. აჰა. ეს როგორ ანუ იმერულად შევაახლოთ ტყემალი. ხო, გიგა, ეს როგორ გაქვთ შენახული ეს მწვანე ტყემალი, კაკლები გაქვთ შენახული თავის კურკებიანად და მერე გადაკმაზულია თუ გადაკმაზულია და ისე გაქვთ შენახული? ეს არის უბრალოდ მოხარშული და გაჩხეკილი. გაჩხეკილი. იმერეთში გაჩხეკას ვეძახით. და ესენი გვაქვს უბრალოდ შენახული ქილებში. მოხუფული ალბათ, ხო? კი, მოხმარების დროს ვხსნით და და ცივ ადგილზე შენახული თავისთავად. კი ბატონო. მოდი ახლა აბა რითი ვაახლებთ? მე ვიცი რომ ომბალო აუცილებლად უნდა. კი, კამა. კამა ეს თუ ცერეცო? ცერეცო, ხო. და ზოგი კამას ეძახი, ზოგი ცერეცოს. და ქინძი. ქინძი. ასე დაჭრა, ვერაფრით ვერ ვისწავლე. ბევრჯერ მოვინდომე, მაგრამ ვერ ვისწავლე. ოი, ასე უმათ, მე მეგონა დავნაყავდით. არა, ასე. ცოცხლად. ნიორს დავუმატებთ გიგა. რა თქმა უნდა. უმბალო და ნიორი. კი. მეც ასე ვგაზმო. თუმცა ვნაყავ საკმას. და არც ის გამოდის ცუდი. მაგრამ აქ მე მგონი გემო უფრო შენარჩუნებული ექნება. რა თქმა უნდა. ცოცხალი გემოები იქნება. ცოცხალი მწვანილი, მარილი, წიწაკა, ნიორი და სულ ბოლოს ჩვენი არომატებით სავსე ომბალო. დავაფშვით? კი, დავფშვით ხელში. როცა ომბალო იფშნება ხელში, არომატებს ხსნის. ეს ჩვენი გემრიელი წიწილა. აი ძვალიც კი იჭმებაო, რო ამბობენ, ისეა ისე ხრაშუნო ძვალიც. დავჭრი ეხლა ნაწილებად, გავუკეთებ სერვირებას და ზემოდან მოვასხამ ჩვენ გემრიელ ტყემალს. ტყემლის საწებელს. ეს ეს ჩვენი ტყემალი. აი ქალბატონო ია, ესე გამოიყურება დაახლოებით ჩვენი იმერული სამზარეულო. ძალიან გემრიელი, ძალიან ლამაზია ყველაფერი. მადლობა გიგა, რომ დღეს გვიმასპინძლეთ და ძალიან მსიამოვნებს, რომ ასეთი ახალგაზრდა, ასე დახელოვნებული ხართ ამ მიმართულებით და ეჭვი არ მეპარება, ჩემ ხელა რო იქნებით, უფრო მეტი შესაძლებლობები გექნებათ. ძალიან ვნანობ, რომ დღევანდელი ჩვენი ტური დასასრულს მივაახლოვ და მთელი დღე ერთად ვიმუშავეთ, მოგეჩვიეთ. სიამოვნებით დაველოდები სხვა დროსაც, როცა ისევ ჩამოვა წყალტუბოში აჭარის ტელევიზიის სხვა გადაცემებიც. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და ჩვენთან მობრძანდით. მობრძანდით წყალტუბოში, თუ გინდათ მიირთვათ არაჩვეულებრივი იმერული სამზარეულოს კერძები და თქვენი ჯანმრთელობაც ღმერთმა ყველა კარგად გამყოფოთ, გაიუმჯობესოთ წყალტუბოს უნიკალური მინერალური და სამკურნალო წყლებით. ნახვამდის შეხვედრამდე წყალტუბოში.